გულწრფელები თუ იქნებით მათ შორის, რასაც საუბრობთ ხოლმე ტელეკამერების მიღმაც ერთმანეთში. ორი გზა არსებობდა ხო და ისედაც ბუნებაში არსებობს ორი გზა, ეს არის ან დემოკრატიული არჩევნების გზით ხელისუფლების ცვლილება, ან უბრალოდ მოქალაქეები იძულებული ხდებიან, რომ საკუთარი ფიზიკური ძალით აიძულონ კონკრეტული დაჯგუფება, რომელსაც მიტაცებული აქვს უკანონო ძალაუფლება, რომ აი ამ ძალაუფლებიდან გაუშვას. მე სალომე ზურაბიშვილის გამოსვლაში, რაც ძალიან ყურში მომხვდა და არ მომეწონა, იყო ის რა ილუზიაში ცხოვრების აგრძელებასაც ვცდილობ დღემდე და რაღაც განცდების შექმნას ჩვენ თანამებრძოლებისთვის, რომ აი ირყევა რაღაც შიდა კლანური პრობლემები ყოველთვის შეიძლება არსებობდეს მით უმეტეს ამ ტიპის რეჟიმების პირობებში. ერთადერთი გულწრფელად აქვთ რა თქმა უნდა პრობლემები და ეს პრობლემები არის სანქციები, საგარეო იზოლაცია, რაც ნამდვილად აწუხებთ, მაგრამ იმის თქმა რომ დღეს რეჟიმი არის რაღაცა ქვეყნის შიგნით ძალიან ცუდ მდგომარეობაში, სინამდვილეში ყველაფერი არის პირიქით, იმიტომ რომ ეს რეჟიმი არასდროს ყოფილა აი ესეთი ძლიერი და კონსოლიდირებული ამ მასშტაბით არასდროს ყოფილა საქართველოს ისტორიაში, ძალაუფლება როგორც დღეს არის ერთი კაცის და ერთი დაჯგუფების ხელში, ყველა ფაქტობრივად მსგავსი პრეცედენტი ხო უბრალოდ მით უმეტეს თქვენ, რომელიც ამ 10 წლეულების განმავლობაში აშუქებთ აქტიურად პოლიტიკურ პროცესებს, არ გინახავთ რომ ყველა ქვეყანაში ყველა მსხვილი ოპოზიციური პარტიის ლიდერი იყოს ციხეში გამოკეტილი და ერთი გახარი არის, რომელიც ფაქტობრივად იძულებით პოლიტიკურ ემიგრაციაში და არავინ იცის დაბრუნდება თუ არა. ხო, და წინააღმდეგ შემთხვევაში მოდით მინდა რომ მოვასწრო აუცილებლად და მართლაც ასეთი ვითარება არასოდეს არ ყოფილა ამ ქვეყანაში და ეს კანონებით ყოველდღე რაც ხდება. რა თქმა უნდა, აი ასეთი დრაკონული კანონები, ამდენი პოლიტიკური იტყვე და ციხეში პოლიტიკოსები, პოლიტიკური ლიდერები ციხეში, ყველა პროფესიის ადამიანი, ჟურნალისტები, ექიმები, მუსიკოსი, მწერალი, პოეტი, ყველა აბსოლუტურად ციხეში. ამას დასავლეთ, მაგრამ რაღაცნაირად უნდა თქვენი აზრიც მინდა მოვისმინო, რა არის ის, რაც რეჟიმს უკან დაახევინა. მე მგონია რომ საბოლოო ჯამში გამოსავალი არის ერთი რაც ახსენის გულწრფელობა და რეალობისთვის თვალებში ჩახედვა, რაც არ უნდა მძაფრი იყოს ჩვენთვის და ამის ახსნა და გაზიარება ჩვენი თანამოქალაქეებისთვის რა ხდება სინამდვილეში დღეს და რეალობა არის ის დღეს რომ უბრალოდ ვართ ძალიან ძიმე მდგომარეობაში, ისეთ მდგომარეობაში არის ქართული სახელმწიფო, როგორც არ ყოფილა მისი დამოუკიდებლობის ისტორიაში და მე ვფიქრობ რომ აი ამ რეალობის გააზრება მიგვიყვანს საბოლოო ჯამში იქამდე რომ ძალიან ბევრი გაბრაზებული ადამიანი გამოვიდეს ქუჩაში. როცა გუშინ მკითხულობდი ჯერ პოლიტიკოსები ციხეში და მთელ ეს პერიპეტიები, რასაც ვხედავთ და აი ეს კანონები, რომელიც მათ შორის თქვენს შეგეხოთ და გუშინ წავიკითხე ერთ-ერთი პენსიონერის ისტორია, რომელიც სასამართლოში დააიბარეს იმის გამო, რომ Facebook-ზე დაწერა კომენტარი და სთხოვდა, რომ პენსიონერი მარტოხელა ხალი ვარ და პენსიონერი მარტოხელა ხალი ვარ და აი ბოდიშ მოუხდი, ვისაც არ ვიცოდი ამ კანონის არსებობის შესახებ, საერთოდ და ძალიან გთხოვთ, გამწირავთ და დამტოვებთ ულუკმაპურათო გავიდა ეს მანტია მოსხმული რომელიღაც ჯალათი მოსამართლე და გამოუტანა 2500 ლარიანი ჯარიმა ამ ადამიანსაც და ახლაც როცა აქ მოვდიოდი ტაქსის ბრძოლას ამას უხსნდი. მე მგონია რომ საბოლოო ჯამში გამოსავალი არის ეგ, რომ სიტუაციის სიმძაფრე აუხსნათ რა შეიძლება მეტ ადამიანს, იმიტომ რომ მე მგონია რომ ჩვენც რაღაცას ვაკლებთ, ჩვენც რაღაცას აქამდეც ისე უყურებდით ხო, ვალა იქებს რომ აი ამას არიზავენ, რას არიზავენ ხო ხედავთ რომ ბოლომდე მიდიან, ხო ხედავთ რომ ყველა პოლიტიკური ლიდერი არის ციხეში და რის მოლოდინიც თლად ბოლომდე არ ქონდა, რასაც ანონსებდნენ რომ წლის ბოლოს აკრძალავდნენ ამ პარტიებს. დღეს ხო ვიაზრებთ რომ ამასაც იზავენ და სინამდვილეში აი ეს ფურცელზე ოფიციალურად გაფორმებული დაწერილი ფორმალურადაც კი აღარ დარჩება ეს პარტიები და საბოლოო ჯამში ჩვენს გაერთიანებაზე კონსოლიდაციას თუ ვინმე იწოს, ეს არის თავად ივანიშვილი და მე ვფიქრობ, რომ აი ეს კონსოლიდაცია, ერთიანობა უნდა გარდაუქმნათ კონკრეტულ ნაბიჯებში, პრაქტიკულ ნაბიჯებში და ივანიშვილის რეჟიმი უნდა ჩავარდეს საბოლოო ჯამში ამ ჩვენივე ქმედებების შედეგად ისეთ კონდიციაში, რომ იქით გაუხდეთ აი ეგ თუნდაც ახალი არჩევნების დანიშვნა ჩვენივე პირობებით სახვეწარი. მადლობა დიდი, იმედია ასე იქნება. ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოსაზრებების მოსმენა. მადლობა რომ მიყავით ჩემი სტუმრები, თორნიკე რაზმაძე, ცოტნე კოპერიძე და ნიკო მანაგაძე იყვნენ ჩვენთან ერთად.